ველური დასავლეთი, ვამპირები, ჩონჩხები და შეიარაღებული მატარებლები. ასეთი კომბინაცია თამაშებში მაშინაც იშვიათი იყო და დღესაც იშვიათია. მთავარი გმირი ჩვეულებრივი დამნაშავე იყო, სანამ ერთი ძარცვა მას იმარსებად გადააქცევდა, ვის წინააღმდეგაც უნდა ებრძოლა. მაგრამ საკმარისი აღმოჩნდა თუ არა ასეთი გამორჩეული იდეა კარგი თამაშის შესაქმნელად. ეს არხი ვიდეო გეიმს ლაბე და წარმოგიდგენ Dark Watch-ის მიმოხილვას, როგორი იყო, როგორი თამაშებოდა და რატომ არ გაგრძელდა სერია. ეს თამაში High Moon Studios-ის მიერ შექმნილი პირველი პირის შუთერია, რომელიც 2005 წელს PlayStation 2-სა და პირველ Xbox-ზე გამოვიდა. ჩრდილოეთ ამერიკაში Capcom-მა გამოსცა, ევროპაში კი Ubisoft-მა. პროექტი Halo-ს მსგავსი სწრაფის როლის, გოთიკური ჰორორისა და ველური დასავლეთის გაერთიანებას ცდილობდა, რასაც ვამპირული ძალები და მორალური არჩევანიც ემატებოდა. ამ ვიდეოში გავარკვევ თუ როგორ შეიქმნა Dark Watch, როგორ იყო მისი მოკლე სიუჟეტი და gameplay, როგორ მიიღეს იგი და რატომ ვერ მივიღეთ გაგრძელება. ამისთვის კი ჯერ იმ სტუდიას უნდა დავუბრუნდეთ, რომლისთვისაც ეს თამაში საკუთარი სახელით გამოსული პირველი დიდი პროექტი გახდა. ჩვენი სპონსორია ონლაინ გიფტ-ქარდების მაღაზია Game Shop Georgia. გიფტ-ქარდზე შეავსეთ პერსონალური ბალანსი კონსოლებზე ან Steam-ზე სწრაფად და მარტივად თქვენთვის მორგებულ რეგიონზე. ახლა გამოიწერეთ არხი და გავაგრძელოთ. სტუდიის ისტორია 2001 წელს დაიწყო, როდესაც იაპონურმა Sam-იმ კალიფორნიაში ამერიკული განყოფილება შექმნა. Dark Watch-ზე მუშაობა კი 2002 წლის ზაფხულში დაიწყეს. გუნდის მიზანი იმ დროის სამხედრო და სამეცნიერო ფანტასტიკური შუთერებისგან განსხვავებული თამაშის გაკეთება იყო. თავდაპირველი კონცეფცია ბევრად მსუბუქი, სტიმპანკური და თითქმის მულტფილმის მსგავსი იყო. Halo-ს თამაშის შემდეგ გუნდმა პროექტის FPS-ად გადაკეთება გადაწყვიტა. მოგვიანებით კი ვამპირები, მონსტრები და გოთიკური ჰორორი დაამატა. Will Smith-ის Wild Wild West-ის ჩავარდნის გამო სტიმპანკიდან ზედმეტ მსგავსებასაც მოერიდნენ და თამაში გაცილებით ბნელი გახდა. პრობლემები მაშინ დაიწყო, როდესაც Sam-იმ Sega-სთან გაერთიანების შემდეგ ამერიკაში თამაშების შექმნის შეწყვეტა გადაწყვიტა. სტუდიის დახურვის ნაცვლად 2005 წლის მარტში ხელმძღვანელებმა კომპანია და მისი ორიგინალური პროექტების უფლებები გამოისყიდეს. Sam Studios High Moon Studios-ი დაერქვა და გუნდმა Dark Watch-ის დასრულება დამოუკიდებლად განაგრძო. თამაში PlayStation 2-სა და Xbox-ზე ერთდროულად იქმნებოდა და RenderVR-ის ძრავთან ერთად Havok-ის ფიზიკას იყენებდა. თავად ავტორები თავდაპირველ იდეას აღწერდნენ, როგორც Blade-ისა და Men in Black-ის შეხვედრას ველურ დასავლეთში. საბოლოოდ კი მივიღეთ 1876 წლის არიზონა, სადაც ჩვეულებრივი ბანდიტების ადგილი ვამპირებმა და მკვდრეთით ამოდგარმა არსებებმა დაიკავეს. ამ სამყაროს ცენტრში ჯერიკო კროსი იდგა, ამერიკის სამოქალაქო ომის ყოფილი ჯარისკაცი და ძებნილი ყაჩაღი, რომელსაც უკანასკნელი დიდი ძარცვის შემდეგ გაქრობა სურდა. ის Dark Watch-ის მატარებელს თავს ესხმის, მაგრამ ოქროს ნაცვლად ვაგონში დატყვევებულ ლაზარუს მალკოს პოულობს და შემთხვევით ათავისუფლებს. ლაზარუსი ოდესღაც თავად იყო საიდუმლო ორგანიზაციის დამაარსებელი, თუმცა ბნელი ძალის გამოყენების მცდელობამ ვამპირად აქცია. გაქცევამდე ის ჯერიკოს კმენს და მის გარდაქმნას იწყებს. Dark Watch-ის აგენტი კესიდი მისი ორგანიზაციის ციტადელამდე მიყვანას ცდილობს, თუმცა ლაზარუსი მას კლავს. კესიდი სულიერ ფორმაში ბრუნდება და ჯერიკოს მეგზურად რჩება, ხოლო ორგანიზაციის მეთაური კლეი ქარტფრაითი მას ლაზარუსის წინააღმდეგ ბრძოლას აიძულებს. მოგვიანებით ჯერიკო აგენტ ტალასთან იწყებს მუშაობას, მაგრამ ძალაუფლების მოყვარული ქალი განზრახ აძლევს საშუალებას, რომ უკბინოს ვამპირულ ძალებს იღებს და Dark Watch-ს ღალატობს. ბოლოს ჯერიკო ლაზარუსს ამარცხებს და არჩევანის წინაშე დგება. წევლა მასთან ერთად გაანადგუროს თუ მისი ძალა თავად მიითვისოს. კარგზაზე საბოლოო მტერი ტალა ხდება და კესიდი სული თავისუფლდება. ბოროტ გზაზე კი ჯერიკო კესიდის ამარცხებს, ტალას კლავს და თავად ხდება დასავლეთის ახალი წევლა. სიუჟეტი საკმაოდ მარტივი იყო, რადგან მთავარი ყურადღება ბრძოლაზე გადადიოდა. თამაში survival horror-ზე მეტად სწრაფი action FPS იყო, სადაც მტრების დიდი ჯგუფები გესხმოდნენ თავს და მუდმივად მოძრაობა გიწევდა. Halo-ს მსგავსად ჯერიკოს მხოლოდ 2 იარაღის ტარება შეეძლო, ამიტომ გზად ხშირად უნდა გადაგეწყვიტა რომელი დაგეტოვებინა. არსენალში შედიოდა 24 ტყვიანი პისტოლეტი რიდიმერი, ორმაგი პისტოლეტები, კარაბინი, შაშხანა, შოტგანი, სნაიპერული იარაღი, რაკეტმტყორცნი და არბალეტი, რომელიც მტერში ფეთქებად ისარს ტოვებდა. დამატებით ჰქონდა დინამიტის, თითოეული იარაღს საკუთარი ახლო შეტევა ჰქონდა და შედარებით სუსტი მოწინააღმდეგის ერთი ძლიერი დარტყმით მოკლათ შეიძლებოდა. სხეულის ნაწილები ცალ-ცალკე ზიანდებოდა, ამიტომ ძლიერი გასროლით მტრებისთვის თავისა და კიდურების მოგლეჯა შეგეძლო. Havok-ის ფიზიკა კი აფეთქებებს კიდევ უფრო ეფექტურს ხდიდა. მტრების სიაში შედიოდნენ შეიარაღებული ჩონჩხები, ზომბები, მფრინავი ბანშები და სხვადასხვა დემონური არსებები. ჩვეულებრივ ბრძოლებს შორის გვხვდებოდა ცხენით სროლის ეპიზოდები, გატლინგის მქონე კოიოტს თიმ ვაგონი, ტყვიან ფრქვევები, მატარებელზე ბრძოლა და ბოსები. ცხენსა და მანქანას თავისუფლად ვერ მართავდი. ეს მონაკვეთები უფრო რეილ შუთერის პრინციპით მუშაობდა, თუმცა Dark Watch ჩვეულებრივი შუთერებისგან ყველაზე მეტად მაინც ჯერიკოს ვამპირული ძალები გამოყოფდა. ჯერიკოს სამი საბაზისო ვამპირული უნარი ჰქონდა. ბლადშილდი მის ჯანმრთელობას დამატებითი ფარის მსგავსად იცავდა და რამდენიმე წამით დაზიანებას ირიდებდი და მერე ავტომატურად ივსებოდა.
ვამპირის ნახტომი ორმაგად ახტომისა და ჰაერში მიმართულების შეცვლის საშუალებას იძლეოდა. ბლადვიჟენი კი მტრებსა და საჭირო ობიექტებს გამოყოფდა და დამიზნებისას ზუმადაც მუშაობდა. მოკლული მტრისგან მიღებული სულები ჯერიკოს ჯანმრთელობას აღდგენდა და სპეციალური ძალების ზოლსაც ავსებდა. თამაშის განმავლობაში ინფიცირებული ადამიანების სულების გათავისუფლება ან შთანთქმა შეგეძლო, რაც კარგ და ბოროტ რეპუტაციას აყალიბებდა. კარგ გზაზე იხსნებოდა სილვერ ბულეთი, რომელიც იარაღების ზიანს ზრდიდა, ფიარი, რომელიც სუსტ მტრებს აშინებდა და აბნევდა, მისტიკ არმორი, რომელიც დამატებით ფარს ქმნიდა და ვინდიკატორი, რომელიც ახლომდებარე მტრებს ელვით ანადგურებდა. ბოროტ გზაზე კი ბლად ფრენზი დროებით დაუმარცხებელს გხდიდა და ახლო შეტევას აძლიერებდა. თარნს მოწინააღმდეგე შენს მხარეს გადმოყავდა. ბლეკ შრაუდი მტრების სიცოცხლეს იპარავდა, ხოლო სოულ სტილერი გარშემო მყოფ არსებებს ანადგურებდა და მათ სულებს ისრუტავდა. დღის სინათლეზე ჯერიკო ვამპირულ ძალებს კარგავდა და მათ დასაბრუნებლად ჭდილში გადასვლა სჭირდებოდა. მორალური სისტემა საინტერესო იყო, მაგრამ არჩევანების უმეტესობა მხოლოდ უნარებსა და რეპუტაციას ცვლიდა. სიუჟეტის დასასრულზე რეალური გავლენა მხოლოდ ბოლო გადაწყვეტილებას ჰქონდა. ამ ძალების გამოყენება მულტიპლეიერში შეიძლებოდა, თუმცა თამაშის რეჟიმები PS4-სა და Xbox-ზე ერთნაირი არ ყოფილა. მულტიპლეიერში მორალური სისტემა აღარ მუშაობდა. Silver Bullet, Mystic Armor და Blood Frenzy რუკებზე განთავსებულ power-up-ად გვხვდებოდა და აღებისთანავე დროებით აქტიურდებოდა. PlayStation 2-ის ვერსიის მთავარი უპირატესობა ორკაციანი split screen კოოპერატივი იყო, რომელიც მთელ კამპანიას მოიცავდა. მოთამაშეები ჩვეულებრივი Dark Watch რეგულატორსით თამაშობდნენ, თუმცა ვიდეო რგოლებში კვლავ ჯერიკო ჩანდა, რაც სიუჟეტთან უცნაურ შესაბამისობას ქმნიდა. PS4-ს არ ჰქონდა ექსკლუზიური Wartrain მისია და Splitter Grenade, მაგრამ ონლაინ რეჟიმი საერთოდ არ გააჩნდა. Xbox-ზე კამპანიის კოოპში დამატებითი მისია და სპეციალური ყუმბარა ამოღებული იყო. სამაგიეროდ ვერსია Xbox Live-ით 16 მოთამაშიან ონლაინ ბრძოლებსა და ადგილობრივ split screen-ს გვთავაზობდა. რეჟიმებში შედიოდა Deathmatch, Team Deathmatch, Capture the Flag, Soul Hunter და Team Soul Hunter. ბოლო რეჟიმში მოთამაშეებს მოკლული მოწინააღმდეგეების სულები უნდა შეეგროვებინათ. შედეგად PS2 უკეთესი არჩევანი იყო მეგობრებთან ერთად კამპანიის გასავლელად. Xbox-ი კი კონკრეტული მულტიპლეიერისთვის. თუმცა ვერც ერთი ვერსია ვერ აერთიანებდა ორივე საუკეთესო შესაძლებლობებს, რაც შეფასებებშიც ხშირად გვხვდებოდა. პლატფორმებს შორის დაყოფილი კონტენტის მიუხედავად Dark Watch-ი კრიტიკოსებმა ძირითადად დადებითად მიიღეს. მეტაკრიტიკაზე PlayStation 2-ის ვერსიამ 74 ქულა მიიღო, Xbox-ისამ კი 75. GameSpot-მა ორივე ვერსია 7.9 ქულით შეაფასა. ყველაზე ხშირად აქებდნენ სწრაფ და სასიამოვნო სროლას, მისიების მრავალფეროვნებას, მტრებისა და იარაღების დიზაინს და განსაკუთრებით გოთიკური ჰორორისა და ვესტერნის ვიზუალურ გაერთიანებას. მუსიკა მაიკ რეიგანმა და ასტრუ სიერამ შექმნეს, ხოლო Good Bad and Ugly ცნობილი თემა სპეციალურად თამაშის ბნელი სტილისთვის გადააკეთეს. კესიდის ჯენიფერ ჰეილი ახმოვანებდა, ტალას კი მსახიობი როუზ მაკგოვანი, თუმცა თავად ჯერიკო მთელი თამაშის განმავლობაში საერთოდ არ საუბრობდა. კრიტიკის მთავარი მიზეზები მოკლე, დაახლოებით 10 საათიანი კამპანია, Halo-სთან აშკარა მსგავსება, ზედაპირული მორალური არჩევანები და საკმაოდ ჩვეულებრივი მულტიპლეიერი იყო. ზოგიერთ ბრძოლაში მტრების ტალღებიც მეორდებოდა და სიუჟეტის ორივე დასასრული ბოლომდე დასრულებული შეგრძნებას ვერ ტოვებდა. საბოლოოდ Dark Watch-ი კარგ სტილურ და გამართულ შუთერად შეაფასეს, მაგრამ არა თამაშად, რომელმაც ჟანრი მნიშვნელოვნად შეცვალა. მისი გაქრობის მიზეზი ცუდი შეფასებები ნამდვილად არ ყოფილა. შემქმნელები იმ დროისთვის გაგრძელებაზეც კი მუშაობდნენ. Haimon Studios-ი Dark Watch-ს ერთჯერად თამაშად არ განიხილავდა. შემქმნელებს სურდათ მომავალ ნაწილებში ჯერიკოს ნაცვლად თავად ორგანიზაციის სხვადასხვა პერიოდის ისტორია ეჩვენებინათ. შეექმნათ ძველი რომი, ბრძოლები ჯვაროსნული ლაშქრობების დროს, მეორე მსოფლიო ომი და საბოლოო ბედი შორეულ მომავალში. სამყაროს გასაფართოებლად 2005 წელს heavy metal-ში წინასიუჟეტური კომიქსი Innocence-იც გამოქვეყნდა და ფილმის გადაღებაც იგეგმებოდა, თუმცა ეკრანიზაცია ვერ განხორციელდა. გაგრძელებაზე საუბარი პირველი ნაწილის გამოსვლამდეც დაიწყო, შემდეგ კი Haimonმა PlayStation 3-სა და Xbox 360-ისთვის Dark Watch 2-ზე მუშაობა დაიწყო. 2006 წლის GDC-ზე მისი ტექნიკური დემო აჩვენეს, შემორჩენილია ადრეული ვიდეო და კონცეპტ არტიც. სტუდია ამ მასალით ახალი გამომცემლის დაინტერესებას ცდილობდა, მაგრამ პროექტმა დაფინანსება და საბოლოო თანხმობა ვერ მიიღო. 2007 წლისთვის მუშაობა შეწყდა და თამაში პროტოტიპს აღარ გასცდენია. ამავე პერიოდში Haimonis მდგომარეობა შეიცვალა. 2006 წელს იანვარში სტუდია Vivendi Games-მა შეიძინა და Sierra Entertainment-ის შემადგენლობაში გადაიყვანა. მოგვიანებით კი Activision-ის ნაწილი გახდა. საკუთარი ახალი ფრენჩაიზების ნაცვლად გუნდმა ლიცენზირებულ პროექტებზე დაიწყო მუშაობა, მათ შორის Bourne Conspiracy-ზე, Transformers თამაშებსა და Deadpool-ზე. დღეს Haimon კვლავ არსებობს, თუმცა Activision-ისა და Microsoft Gaming-ის შემადგენლობაში ძირითადად Call of Duty-ზე მუშაობს. Dark Watch-ის ზუსტი გაყიდვების მონაცემები საჯაროდ ცნობილი არ არის, ამიტომ გაგრძელების გაუქმების მხოლოდ ცუდ გაყიდვებზე დაბრალება სწორი არ იქნება. ფაქტია, რომ პროექტმა
პროექტმა ახალი გამომცემელი ვერ იპოვა. სტუდიის მიმართულება შეიცვალა და დაგეგმილი დიდი ფრენჩაიზიდან საბოლოოდ მხოლოდ პირველი თამაში დარჩა. Darkforge-ი არც ჩავარდნილი თამაში ყოფილა და არც ჟანრის შედევრი. ეს იყო კარგად გაკეთებული და სწრაფი შუთერი, რომელშიც ყველაზე მეტად გამორჩეული სამყარო და ვიზუალური სტილი ამახსოვრდებოდა ხალხს. მისი იდეების განვითარება გაგრძელებაში ნამდვილად შეიძლებოდა, მაგრამ პროექტმა საჭირო მხარდაჭერა ვეღარ მიიღო. ამიტომ Darkforge-ი დღეს PS2-სა და Xbox-ის ეპოქის ერთ-ერთ მივიწყებულ კარგ თამაშად დარჩა, რომლის დაბრუნებაც ნამდვილად საინტერესო იქნებოდა. ეს იყო გამომწერი შესრულებული თხოვნა. მადლობა ყურადღებისთვის. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხი, რომ არ გამოტოვოთ სიახლეები შემდეგ ვიდეომდე დროებით.